გასული კვირის ყველაზე მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი და პოლიტიკური მოვლენები. Თამამის შეფასება, განსხვავებული კომენტარი. Მოუსმინეთ თეონა გეგელიას და მისი სტუმრების სუბიექტურ აზრს გადაცემაში ორშაბათი თეონა გეგელიასთან ერთად. Radio Imedis პირდაპირ ეთერში. ორშაბათი თეონა გეგელიასთან ერთად. გამარჯობა, თქვენ უსმენთ Radio Imedis ტალღაზე 105 და 9. Და გადაცემას ორშაბათი, რომელიც მიმყავს მე თეონა გეგელიას ყოველი კვირის დასაწყისში. Პირველ სამუშაო დღეს თქვენ უსმენთ გადაცემის სტუმრების მოსაზრებებს გასული და ახალი კვირის ყველაზე აქტუალურ პოლიტიკურ და საზოგადოებრივ თემებზე. Გასული კვირის და ბოლო პერიოდის ზოგადად ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა ჩემი აზრით და თემა არის თვითმართველობის რეფორმის საკითხი, ახალი, ასე ვთქვათ, შესაძლო ცვლილებების შეტანის საკითხი ამ სფეროში, ამ პოლიტიკაში. ჩვენი სტუმარი არის თენგიზ შერგელაშვილი, ინფრასტრუქტურის მინისტრის ყოფილი მოადგილე, რომლის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება იყო თვითმართველობა სამინისტროში. თქვენ იყავით ამ რეფორმის, ანუ პირველი ტალღის გულისხმობ 2012 წლის შემდეგ ტალღის სათავეში და შესაბამისად კარგად იცით, ასე ვთქვათ, მთელი პროცესი და ისიც გეცოდინებათ დღევანდელი პროცესი, რას შეიძლება უკავშირდებოდეს. Კერძოდ, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. Კერძოდ, საქმე ეხება ინიციატივას, რომლის მიხედვითაც ზუგდიც, ოზურგეთს, გორს, თელავს, ახალციხეს, მცხეთასა და ამბროლაურს თვითმართველი ქალაქის სტატუსი უნდა ჩამოერთვათ. Რაც იმას ნიშნავს, რომ მათ არ ექნებათ საკუთარი ბიუჯეტი და არ ეყოლებათ ადგილობრივი ხელისუფლება. ჩვენ ვილაპარაკებთ ამაზე, ეს ზუსტად ასეა თუ არა. 120 არასამთავრობო ორგანიზაციამ, სათემო და მედია ორგანიზაციებმა ხელი მოაწერეს, ასე ვთქვათ, მიმართვას საქართველოს ხელისუფლებისადმი, პრემიერ-მინისტრის და პარლამენტის თავმჯდომარის მიმართ და მათ სთხოვენ განმარტებას, რას უკავშირდება, ასე ვთქვათ, ეს ინიციატივა და ამ, ასე ვთქვათ, ამ 120 არასამთავრობო ორგანიზაციებში, ანუ ამ ხელმომწერებს შორის უფრო სწორედ არის აი იმ 7 ქალაქში მოქმედი ორგანიზაციების, რომელთა გაუქმებაც იგეგმება. Rato gachinda საერთოდ ეს ინიციატივა? Თქვენ გაქვთ წარმოდგენა ამის შესახებ? Იმიტომ რომ თვითმართველობის არჩევნები მოდის. ჩემთვის პოლიტიკურად არის ძალიან გაუგებარი ხელისუფლების მხრიდან ასეთი მოძრაობა, ასე ვთქვათ. Მოდის თვითმართველობის არჩევნები, ითქვა ასეთი რამ, რომ თითქოს რაღაც ნაჩქარევად მიიღეს თავის დროზე გადაწყვეტილება. სინამდვილეში 25 წელია ამ თვითმართველობის პრობლემაა და ვერ ხვდები რა იყო ნაჩქარევი. აი რატომ გაუჩნდათ ეს აზრი ესეთი პოლიტიკურად წამგებიანი მათთვის? ჩემი აზრი ასეთია. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Არ მგონია რომ მე გქონდეს ასე ვთქვათ ამ мотиваციის ახსნის შესაძლებლობა. ეხლა მე უფრო ხას გავამახვილებდი თქვენ ახსენეთ თავის დროზე თითქოს ეს იყო ნაჩქარევად მიღებული. ეს არ ერთადერთი არგუმენტი, ნუ არგუმენტი არ არის ეს, მაგრამ რაღაც ახსნა რომელიც მე მოვისმინე. მე მინდა თქვა რომ ეს არის, ეს არგუმენტი არის პირველივე მცდარი. Ჯერ ამით დავიწყოთ. დავიწყოთ იმით, რომ როდესაც ჩვენ დავიწყეთ 2013 წლიდან ჯერ სტრატეგია მიიღო მთავრობამ და შემდეგ თვითმართველობის კოდექსზე მუშაობა, მინდა გითხრათ, რომ მაშინ ჩატარდა დაახლოებით 12 შეხვედრა. Შეხვედრა რა 15 წუთიანი, არამედ ნახევარდღიანი, ერთდღიანი, რომელშიც მონაწილეობდა პრემიერი ბიძინა ივანიშვილი, ყველა საკვანძო სამინისტროს და პარლამენტის საკვანძო თანამდებობის ფრაქციების და კომიტეტის წარმომადგენლები, მრავალსაათიანი დაახლოებით 10-12 შეხვედრა თბილისშიც და თბილის გარეთაც. ამას დაემართა რეგიონებში შეხვედრა 30-მდე შეხვედრა. Და მე შემიძლია სრული პასუხისგებლობით თქვა, რომ ამ 25 წლის მანძილზე, რაც თქვენ ახსენეთ, არც ერთ კანონპროექტზე ამდენი განხილვა, ამდენი ადამიანის ჩართულობა არასოდეს არ ყოფილა. ეს იყო ყველაზე ფართო განხილვები, რაც ტარდებოდა ჩატარდა ამ კოდექსთან მიმართებაში. აქეთან გამომდინარე, ვერ ვიტყვით, რომ ეს იყო ნაჩქარევი. მაშინ რა არის არანაჩქარევი? მაგრამ მთავარი არის ის, რომ ეს თემა არ დაწყებულა 2013 წელს. ეს თემა დაიწყო თვითმართველობის შექმნიდანვე, რომ მაშინ იცით, რომ თვითმართველ თემებში, ქალაქებში და დაავებში ხორცელდებოდა ეს თვითმართველობა. მაშინ იყო მსჯელობა, რომ ძალიან დიდი ნაწილი ამ თვითმართველი ერთეულებისა იყო ძალიან მცირე თავის მოსულობით, იყო 1000 კაცამდე, 3000 კაცამდე და ამავდროულად და წასულიყო ტენდენცია გარკვეული გამსხვილებისკენ და ამ თემებზე მიდიოდა ასე თუ ისე მუშაობა. Მაგრამ 2006 წელს ნაციონალური მოძრაობის პერიოდში ყოველგვარი ასეთი მუშაობის, აი რასაც ნაჩქარევი გადაწყვეტილება ქვია, მიიღეს ერთი ხელის დარტყმით, გააუქმეს
ეს თვითმართველი ერთეულები და აიტანეს ყოფილ საბჭოთა რაიონებში. სხვა შორის, რამდენიმე პოზიცია მოისმინე მე ნაჩქაროვი არისო და არც ისე შორს იყვნენ ეს ადამიანები იმ რეფორმასთან 2006 წელს, როცა მათ ნაჩქარევად მოხდა ეს. მათი უმრავლესობა განსაკუთრებით საექსპერტო ნაწილი მონაწილეობდა ამაში, ასე რომ ნაჩქარევი არის იყო ის. ამიტომ ეს არის სიცრუე. აქედან გამომდინარე 2013 წელს, როდესაც ჩვენ დავიწყეთ კომპლექსურად თვითმართველობის განვითარება, ეს არ მოიცავს მარტო ტერიტორიულ ასპექტს, მოიცავს ფინანსურ უფლებამოსილებების ასპექტს, ხონებრივ ასპექტს და შემდეგ. ამიტომ შემუშავდა კოდექსი. მაშინ განისაზღვრა, რომ ჩვენ უნდა მივიღოთ ოპტიმალური სურათი თვითმართველი ერთეულების ტერიტორიული ზომებისა. ჩვენ გვაქვს დღეს ევროპაში ერთ-ერთი კი არა, ლამის ყველაზე დიდი თვითმართველი ერთეულები და საშუალო მოსახლეობა ევროკავშირის ქვეყნებში, არა მარტო ევროკავშირის, ევროპის, ვთქვათ, ევროსაბჭოს, ანუ 57 ქვეყანაში არის დაახლოებით 6700-6800 მუნიციპალიტეტების, ჩვენთან აღემატება 60000. ასევე საშუალო ფართობებში პირველ ხუთეულში შევდივარ და ასე შემდეგ. აქ საკითხი და ძალიან მარტივა და მე მინდა ადამიანურ ენაზე ახსნა. თუ კონკრეტულ ადამიანს აქვს ბინა ქალაქში და უნდა იზრუნოს ამ ბინის მოპირკეთებას და კეთილმოწყობაზე, ეს არის ერთი ვარიანტი და მეორე ადამიანი, რომელსაც აქვს სოფელში სახლი თავის საკარბი დემოთი, უნდა მასი მოწყობა. ეს მოდელი, ეს საბჭოთა რაიონულ მოდელზე ატანელი მოდელი გვეუბნება, რომ ეს ქალაქელი ადამიანი X-ი, მეორე ადამიანი, რომელსაც ბარის სოფელში აქვს ეს სახლი თავის კარბი და მესამე, რომელსაც თაში აქვს, ყველანი ერთად შეიკრიბონ და ერთად გადაწყვიტონ საკითხი პირველი: ქალაქის სახლში რა გავაკეთოთ, სოფლის სახლში რა გავაკეთოთ და შემდეგ და კონდეს საერთო ბიუჯეტი, სხვადასხვა ინტერესები, სხვადასხვა მეპატრონეები არიან, სხვადასხვა იდენტობა აქვთ მათ და ეს ყველაფერი იყოს მენტალურის და ყველანაირი მანძილი და ეს კავშირი რაღაცა გაერთიანება, რომელიც არ გვაძლევს საშუალებას, რომ მოხდეს ფოკუსირება. მაგალითად, ადამიანს, რომლის ინტერესი არის მისი ქალაქის ბინა, მიხედოს იმას თავისი ფულით და თავისი არჩევანით, მეორე, რომელსაც სოფელში აქვს, იმან მიხედოს, მესამე ზღვისპირა სოფელში აქვს, მეოთხეს მაღალმთიან სოფელში აქვს, ყველა მიხედოს თავის თავს, მიხედოს. ასაკრულია ზოგიერთ შემთხვევაში ინდიანათ მცირია ეს ჩვენი სოფლები, ხო, 3600-ვე სოფელში ვერ გვექნება მუნიციპალიტეტი. ამიტომ არის პრინციპი, სად უნდა გავამსხვილოთ, ხო, 3600-ში ვერ გვექნება, მაგრამ 71-ში სადაც დღეს გვაქვს ეს რაოდენობა ცოტა არის, იმიტომ რომ თავარ განსხვავებას ვერ ვიჭერთ. ვერ ვიჭერთ თასა და ბარ შორის განსხვავებას, ვერ ვიჭერთ ქალაქსა და სოფელ შორის განსხვავებას და ამ განსხვავებული ინტერესების ასახვას. ამიტომ პირველი ასპექტი რაც იყო, რომ მივიღოთ ოპტიმალური სურათი. სწორედ ამ კუთხით დაიწყო, რომ პირველ რიგში თვითმართველ ქალაქებს მომხდარიყო აღდგერა მათი სტატუსი და ამავდროულად უნდა მომხდარიყო იმ სასოფლო მუნიციპალიტეტების ტერიტორიული ოპტიმიზაციაც, რაც შეფერხდა, ვერ მივიდა ბოლომდე, თორე ჩვენ ცოტა სხვა სურათი უნდა გქონოდა. დღეს ჩვენ როგორ გვაქვს თელავი და თელავის მუნიციპალიტეტი, ანუ ქალაქი ცალკეა და თემი ცალკეა, მაგრამ თავად თელავის მუნიციპალიტეტშიც გარკვეული ცვლილებები უნდა მომხდარიყო. ეს ყველაფერი უკავშირდება აგრეთვე ქვეყნის განვითარების ეკონომიკურ ასპექტებსაც. ჩვენ ვართ დღეს სოფლიოში 127 ადგილზე ურბანიზაციის დონით, ანუ ძალიან დაბალია ჩვენთან ურბანიზაცია. ევროპის ქვეყნებს შორის მხოლოდ რაღაც ბოსნია და მოლდავეთი არის ჩვენზე ოდნავ უკან მდგომარეობაში, დანარჩენი უმრავლესი ქვეყნები არიან ჩვენ წინ ამ კუთხით. ეს არის გაეროს მონაცემები, ოფიციალური მონაცემები და შესაბამისად ცხოვრების დონესთან მნიშვნელოვან კავშირშია ურბანიზაცია. ანუ ერთი, რომ ურბანიზაცია გვაქვს დაბალი, მეორე, ამ ურბანიზაციის ფონზე ჩვენ დედაქალაქში ცხოვრობს 13 მოსახლეობის და მესამე, სოფლის მეურნეობაში არის დასაქმებული ძალიან ბევრი ადამიანი და ამავდროულად სოფელი ჩვენთვის არის კულტურული ფენომენი. სოფელი არ არის მხოლოდ ადამიანის საცხოვრებელი ადგილი და საქართველოს, ასე ვთქვათ, ბევრი ასპექტი განვითარებისა, ფილოსოფიისა, მათ შორის ასე მოდური დღევანდელი ტურიზმი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მნიშვნელოვან წილად არის ამაზე მიმული. შესაბამისად, ჩვენ ეს სამი საკითხი ერთმანეთს უნდა შეუჯეროთ და მივიღოთ ოპტიმალური სურათი. თქვათ, მოახდინეთ შემდგომი ურბანიზაცია. თუ ჩვენ ეს ურბანიზაცია არ მოახდინეთ მცირე და საშუალო ქალაქების ხარჯზე, მაშინ მივიღებთ, რომ ისე გავდეთ თბილისის მოცულობას მთლიან მოსახლეობაში და მაქსიმუმ გაიზარდოს, ვთქვათ, ბათუმი, ქუთაისის მოსახლეობა. ევროპული განვითარება არის დაკავშირებული მცირე და საშუალო ქალაქებზე, სუბურბებზე და დიდ ქალაქებზე. თან დაკავშირებული. რას ნიშნავს ეს? რომ პირველ უნდა არსებობდეს მცირე ურბანიზებული ტიპის დასახლეები, სადაც მოსახლეობა მერყეობს 8-10, 15,000, არსებობს საშუალო ტიპის ქალაქები, არსებობს მიმდებარე ქალაქები, როდესაც ვთქვათ, დიდი ქალაქების ირგვლივ არის მიმდებარე ეგრეთ წოდებული საძილე ქალაქები, რომელიც არ არის შიგნით განვითარებული, ვთქვათ, იმდენად არც ინდუსტრია და არც სოფლის მეურნეობა, მაგრამ იქაური მოსახლეობა დაკავშირებულია
დიდ ქალაქთან, მაგრამ სხვადასხვა გარემოებათა გამო ურჩევნია, რომ იმდებარე ქალაქებში იცხოვროს და ასე შემდეგ. ანუ სრულად სხვა ტერიტორიული დიზაინის კონა წასულიყავით ჩვენ და სამწუხაროდ ძალიან საინტერესო, ანუ ეს მთელი კამპანია, ჩვენ ვიცოდით, რომ ასეთი ინიციატივა არსებობს. უცბად თქვა ინფრასტრუქტურის მინისტრმა, რომ არაო, კაცო, არაფერი არ იგეგმებაო. Arau, arapris gaukmeba, arigegmebao, laparakia meris da gamgeblis funktsiebis gaertianebaze. Tken shegizret amixnat es ras nishna. Nu tu tken sheetsdebit da amixnet 14-tidan rogor unda miwiqo 7 tu 7 ar gamoakelit am matematikur amotsaras tu amixnet, mashin me sheetsdebi ro es amugeqtot. Tsarmoudgenelia ერთი ქვეყანას ყავს მაგალითად ვიცე-პრემიერი, რომელსაც თავის ქვეყნის მოწყობა არ იცის, რომელსაც თქვა არნახული წარმოუდგენელად ცდარი რამ, რომ თითქოს ერთდროულად მერის და გამგებლის არჩევა ხდებოდა, სულიად სხვადასხვა სამოქმედო ტერიტორია აქვთ, სულიად სხვადასხვა ბიუჯეტი, სხვადასხვა ინტერესები და შესაბამისად აქ საუბარი იმაზე, რომ ხდება რაღაცის ვითომ რაღაც ტექნიკური მენეჯმენტური გაერთიანება, არა, აქ არის საუბარი 7 ქალაქზე ამ შემთხვევაში, სადაც ცხოვრობს ჯამში მოსახლეობა დაახლოებით 180,000. ნუ თუ დაუმატეთ იმ თემებს, რომელსაც აგრეთვე თავისი ინტერესები აქვს, დაახლოებით 300,000-მდე ადამიანი ცხოვრობს ამ ტერიტორიაზე და მათ ეუბნები, რომ ერთი ტიპის თვითმართველობიდან, როცა შენ ქალაქს შეგიძლია ერთვიო შენი ქალაქის მერი და საკრებულო და ბიუჯეტზე კონდეს კომუნიკაცია მასთან სოფლების ერთობლიობას, რომელსაც შეუძლია კონდეს თავის ხელისუფლებას და ურთიერთობა, თუმცა აქაც რასაკვირველია, შემდგომი ნაბიჯები უნდა გადადგოთ და უფრო პატარა ერთეულებთან უნდა კონდეს საქმე. ამის ნაცვლად ყველაფერი ერთაფაში ჩაიყლება და გეყოლებათ ერთი ხელისუფლება და ეს თუ არ არის გაუქმება, ماشي რა არის გაუქმება. და სხვა შორის, თუ ლოგიკა არა გვაქვს, თუ აი მათემატიკური ამოცანის ამოსნის საშუალება არ გვაქვს, მაშინ არსებობს კანონი, თვითმართველობის კოდექსი, სადაც პირდაპირ არის გაწერილი, რომ რა შეიძლება გახდეს საფუძველი გაუქმებისა, შერწყმისა და შემდეგ. ყველაფერი ეს პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ ხდება კონკრეტული თვითმართველი ერთეულების გაუქმება. მაშინ მაგალითად ქუთაისი რო თერჯულას შეუერთოთ, ხო, ამით რა მოხდება, ხო, რაღაცა შეიცვლება, ხო, ამ ორიდან ერთ-ერთი გაუქმდება, ზარმარტივი ლოიკა. ასე რომ ქუთაისი ან თერჯულა, ხო, ან თუ ქუთაისი დარჩება ან თერჯულა. ამიტომ თითონის არგუმენტები რაც იყო მოყვანილი, მათ შორის ადმინისტრაციული ხარჯები, ნუ ეს უბრალოდ არასერიოზულია, იმიტომ რომ ხო, ადმინისტრაციულ ხარჯებს, აი ფინანსურ ნაწილს შეგიძლია თქვა, იმიტომ რომ მე სუმესმის აი ეს ლაპარაკი რაღაც გაუგებარი, იმიტომ რომ ბევრი არ ერკვევა ესე დეტალურად, ხო, ამ საკითხებში და ეს ძალიან დამაბნეველი განცხადება იყო მაგალითად ალავიცისაც რა, ანუ ვერ გავიგე რა თქვა. შეგიძლია და აი ფინანსურ ასპექტზე თქვა, რამე ტიპის არგუმენტი აქვს, თქვენ მოგისმენიათ, რომ აი საერთოდ ვერ ხვდები რა თუ აკეთებენ, მაგრამ ნუ აი გავყვეთ ასე თქვა. პირდაპირ პირველი იყო ნახსენები 40 მილიონი. 40 მილიონი არის ტყუილი. თავის დროზე, როდესაც ჩვენ ჩავდეთ მექანიზმები თვითმართველობის კოდექსში მუნიციპალიტეტების შემდეგი ოპტიმიზაციისა, რაც გულისხმობდა, რომ თანდათანობით რაოდენობა თვითმართველი ერთეულებისა უნდა გაზრდილიყო, სწორედ ადმინისტრაციული ხარჯები რო არ გაზრდილიყო, ამიტომ მის გარდამავალ დებულებს ჩავდეთ სპეციალური მათემატიკური ფორმულა, რომელიც სამი კომპონენტისგან შედგება: საბაზო რიცხვი პლუს აღმრჩეულთა რაოდენობა პლუს ადმინისტრაციული ერთეულების შიდა ადმინისტრაციული ერთეულების რაოდენობა. ამიტომ თუ გავაერთიანებთ ორ მუნიციპალიტეტს, აღმრჩეველის დაემატება ერთმანეთს და ადმინისტრაციული ერთეულების დაემატება. ამიტომ ეს ჯამურად ზუსტად ისევე გაზდის რიცხვს, ანუ იგივე ზატოებს ჯამურად რიცხვს. ერთ-ერთი რაც შეიძლება გაურმაგდეს არის საბაზო რიცხვი. და საბაზო რიცხვი არის 30. ამიტომ 7-ჯერ 30 არის 210 ადამიანი. ამას შეიძლება დაემატოს იქ ეს ადმინისტრაციული ერთეულები არის მაჟორიტარებზე მიმული და თქვა ქალაქში დღეს ირჩევს 5 მაჟორიტარს და იმ შემთხვევაში 1 მაჟორიტარს არჩევს, აირჩევს, ანუ დარჩება 4 გამოთავისუფლება თითოში 4-7 რამდენიც არის, ამას დაუმატებ თავის კოეფიციენტი და ამ შემდეგ. ამიტომ ეს თანხები რო გადავუმრავლოთ ჯამში, ვერაფრით ვერ მივიღებთ 60 მილიონზე მეტს. ეგ საუბარია აიპებზე, აიპებთან მიმართებაში კი მინდა გითხრათ, რომ აიპები ძირითადად არის საბავშვო ბაღები და დასუფთავება. შესაბამისად, საბავშვო ბაღის მასწავლებელს იმის გამო, რომ მუნიციპალიტეტი გაუქმდა, ვერ გაუშვებს სახლში. ამიტომ ძირითადად ადმინისტრაციული ხარჯები აქვს. ან დასუფთავებაზე ქალაქზე რომ მუშაობს ვიღაცა და ვიღაცა სოფელზე მუშაობს, იმის გამო, რომ რაღაცა გაერთიანება მოხდა, ვერ გაუშვებს სახლში. ადმინისტრაციული რესურსები შეზღუდულია და საქართველოში თბილისის გარეთ 60,000 IP-ის თანამშრომელია,
ara comerciuli urdiuli piris da am dros saubari 200-300 ადამიანის გამოთავისუფლებაზე რომელიც ან გამოთავისუფლება არ არის იმიტომ რომ იმ გაერთიანებაში ალბათ დედნაწილს გადაიყვნენ არა საუბარი არის ამიტომ ისინი როდესაც 40 მილიონს ახსენებენ რა ახსენებენ იმ ხარჯებს რომელიც დღეს გაიწევა კონკრეტულ სოფლებში და ქალაქებში საბავშვო ბაღებზე გზებზე და სხვადასხვა სარეაბილიტაციო თუ მიმდინარე ხარჯებზე რომელიც უბრალოდ შეუძლიათ შეამცირონ გაერთიანების გარეშეც. Მათ უბრალოდ ამ საბაბით როგორ ჩანს უნდათ რომ 2018 წელს მაგალითად გაცილებით ნაკლები დაიხარჯოს საბავშვო ბაღებში, გაცილებით ნაკლები საბავშვო ბაღი აშენდეს, გაცილებით შემცირდეს ბავშვთა კვების ხარჯები, შემცირდეს დასუფთავების ხარჯები ამ მუნიციპალიტეტებში. ისე ეს თუ არ გააკეთე ამ ეს 40 მილიონზე ვერისაუბრებთ, რომ ეს არის ადმინისტრაციული ხარჯები. ეს არის ამ მუნიციპალიტეტის ის ხარჯები, რომელსაც ის გაწევს. ძალით მოტანილი არგუმენტები და დათრება. ეხლა არის რეკლამა ჩვენს ეთერში, მე უფრო ფრთხილად ვილაპარაკებ. გასული კვირის ყველაზე მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი და პოლიტიკური მოვლენები. თამამის შეფასება, განსხვავებული კომენტარი. მოუსმინეთ თეონა გეგელიას და მისი სტუმრების სუბიექტურ აზრს გადაცემაში ორშაბათი თეონა გეგელიასთან ერთად. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. ორშაბათი თეონა გეგელიასთან ერთად. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. დენგის შერგევაშვილი არის ჩვენი სტუმარი. ჩვენ ვლაპარაკობთ ხელისუფლების ინიციატივაზე, რომ გააუქმოს რამდენიმე თვითმართველი ქალაქის, მე გავიმეორებ, ზუგდიდის, ოზურგეთის, გორის, თელავის, ახალციხის, მცხეთის და ამბროლაურის სტატუსი, თვითმართველი ქალაქის სტატუსი, რასაც მოყვა სერიოზული, ასე ვთქვათ, გამოხმაურება საზოგადოებაში, ამან ძალიან გამახარა. არამხოლოდ არასამთავრობო სექტორისგან, არამედ თავად მოსახლეობაც ძალიან აქტიურობს, მე არ მითქვამს თავში და ამ ინიციატივის ფონზე ხალხმა დაიწყო მოთხოვნა დაბების ქალაქებად ქალაქების სტატუსის მინიჭების მოთხოვნა, იჩხორო წყულზე იყო მაგალითად ასეთი ამ. ჩვენ ვილაპარაკეთ იმ შესაძლო არგუმენტებზე, რა შეიძლება ქონდეს ხელისუფლებას და ძალიან სუსტია ეს არგუმენტები, ანუ ფინანსური, ასე ვთქვათ, ცოტა განხილვის შემდეგ ხვდები რომ არანაირი აზრი არ აქვს. პოლიტიკურად სრულიად გაუგებარია, იმიტომ რომ წამგებიანიც კია ხელისუფლებისთვის და იყო კიდევ ერთი არგუმენტი, ყველა ვარიანტის განხილვის შემთხვევაში ვერ ხვდები რა შეიძლება იყოს, ასე ვთქვათ, მოტივაცია. მე მგონია რომ ძალიან სუბიექტური გადაწყვეტილებაა ეს. საკუთარი რეპუტაციის, პოლიტიკური ფასის გადახდის ხარჯზე. რაღაც აი ასეთი შთაბეჭდილება მრჩება. გარდა იმისა, რომ ასე ვთქვათ, მინისტრის განცხადებებიც იყო არა, ასე ვთქვათ, არა არგუმენტირებული, არა ადეკვატური, მე ასეთი რამ მოვისმინე კიდე და ეს ძალიან გამაღიზიანა ამან, ძალიან დიდი ხნის არგუმენტი, ძველი არგუმენტი. რაღაც ფედერალიზაციის კენ მიდიხართ თუ რაღაც ვიღაც ერთ-ერთმა ექსპერტი ქვია, მე მგონია. ხო, რაღაც გამოვიდა და უცბად აი ამ ხალხს, რომელიც აპროტესტებდა ამას, უცბად ესეთი არგუმენტი ახალა, რომ ქვეყნის დაშლა ეს კიდათ თუ რაღაც მსგავსი, თუ ეს კანონი მოქმედებს, ანუ ხა ჯერჯერობით არაფერი არ დაშლილა. რაც დასაშრელი იყო, თავის დროზეც დაიშალა. ანუ ეს იყო, ესეთი ტიპის არგუმენტი იყო კიდევ. პლუს გზავნილი, რა გზავნილი შეიძლება იყოს ეს ოკუპირებული რეგიონებისთვის, ხო? ჩვენ მუდმივად ვაპარაკობთ, რომ თვითმართველობა ავტონომია, ასე ვთქვათ, ადგილებს. ეს კიდე ცალკე ძალიან უაზრო რაღაც, რომელიც ცუდად შემოგრუნდება. ამ პროცესში ჩართულია ჯერჯერობით ამ ეტაპზე და მე ძალიან მომწონს რაღაც საზოგადოებრივი მოძრაობა. ერთ-ორ ადგილას მოუკარი თვალი პოლიტიკოსებსაც, ოპოზიციონერებს. თუმცა რაღაც ვერ ახერხებენ ამ თემას კარგად მოაჯდნენ და მე ეს მიხარია, იმიტომ რომ მე მგონია რომ ეს პოლიტიკური შემადგენელი გააფუჭებს პროცესს. არა? ახლა ხარ შეიძლება ფედერალებზე საუბარი საერთოდ არ არის. ხო, არა, დავანებოთ ამას, მე უბრალოდ მაინც შევახსენოთ. გასაკუთრებით საზოგადოება აქტიურობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. მინდა გითხრათ, რომ ახლა დრო ბევრი არ არის გასული, რაც ეს დაიწყეთ ეს რეფორმა, სულ საბჭო წელი სრული ავიდა ორი. იმიტომ რომ 2014 წლის შუა იყო და ახლა 2017 წლის შუა. აქედან გამომდინარე დაკურვების საშუალება ცოტა უფრო მეც მოითხოვს, თუმცა როგორც იგივე სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, თქვა საჯარო შეხვედრების რაოდენობით, მოქალაქეების აქტიურობის თვალსაზრისით, ამ გაყოფილ ხალხ მუნიციპალიტეტებში, ასე ვთქვათ,
აქტიურობა გაცილებით უფრო გაიზარდა. მე მომისმენია სხვაშორის ბევრი იმ ადამიანის აზრი, რომელიც თავის დროზე წინააღმდეგ იყო ამის, მათ შორის ოზურგეთიდან, მათ შორის თელავიდან, ახალციხიდან, რომლებიც საუბრობენ, რომ ის რომ პატრონი გამოუჩნდა ცალკე ქალაქ ოზურგეთს და ცალკე მსოფლიოს ერთობლიობას ამან ადგილობრივი სერვისებში მნიშვნელოვანი პლუსი მოგცა, მაგრამ ისევ და ისევ ვიმეორებ, რომ ეს არის უფრო გრძელვადიანი ტენდენცია და ჩვენ უნდა შევხედოთ ასე, ჩვენ თუ ნორმალური ოპტიმალური მუნიციპალური ტერიტორიული მოწყობა და ურბანული განვითარების სქემა არ დავდეთ, ჩვენ 20-30 წელიწადში გვექნება ძალიან სავალალო სურათი საქართველოს გეოგრაფიული თვალსაზრისით. ეს არის სოფლების დაცლის ტენდენცია და დაცლის ტენდენცია არა იქვე ახლოს მდებარე ქალაქებში გადაადგილების სახით, არამედ დედაქალაქში და რამდენიმე სხვა ქალაქში გადაადგილების სახით. ჩვენ რაც მოგწვენს ევროპაში ხა დღეს ძალიან ის მნიშვნელოვანი მიმართულება ჩვენს ევროპა, რომ ჩავდივართ და იქ ვთქვათ კონკრეტული ვარშავის ან პრაღის გარდა პატარა მცირე ქალაქებში ან გერმანიის პატარა ქალაქებში ნახულობ, რაც არის ევროპაში სიმშვიდე, უსაფრთხოება, კეთილდღეობა და ცხოვრების დონე, რომელიც ყველაზე პატარა მცირე ერთეულებში არის, ეს ყველაფერი იქ დაფუძნებულია ეფექტურ მცირე მუნიციპალურ ხელისუფლებებზე, რომელიც პოლიტიკურად იმდენად აქტიური არ არის. ის უფრო მეტად მიუხედავად იმისა, რომ გადაწყვეტილება გაგაკეთეს თუ ხიდის, ეს პოლიტიკური გადაწყვეტილებაა, მაგრამ სამეურნეო ტიპის პოლიტიკური გადაწყვეტილებები და 100 საკითხებით არის მნიშვნელოვანი წილად ესენი საკმაოდ დამოკიდებული მუშაობს და რასთავარია შტატების რაოდენობაც სრულიად სხვაგვარად არის წარმოდგენილი, ამიტომ საქართველოში მთლიანად საჯარო ხელისუფლების დეცენტრალიზაციის გარეშე ჩვენ მთლიანად სისტემას მართვისას ვერ ვიმოწოთ ეფექტურს. აუღოთ ახლა ნებისმიერი სამინისტრო. ნებისმიერ სამინისტროს საქმეების 80% არის ყოველდღიური საოპერაციო რუტინა. სამეურნეო საქმიანობა. მაშინ, როდესაც მისი საქმიანობის ძირითადი თემები უნდა იყოს სტრატეგიის განსაზღვრა, სტანდარტების კანონმდებლობა, სტანდარტების განსაზღვრა და ასე შემდეგ. და ეს ფუნქციები უნდა ჩამოვიდეს ქვემოთ. რასაკვირველია, ცოტა უფრო მეტად უნდა გაიზარდოს როლი შუალედური გოლისაც, ასე ვთქვათ, რეგიონულ დონეს და ამაზეც უნდა ვიფიქროთ, მაგრამ მუნიციპალიტეტების როლი არის განსაზღვრული. ანუ მოქალაქის საჯარო ხელისუფლებასთან შეხების დიდი წილი უნდა მოდიოდეს მუნიციპალიტეტს. ჩვენ შეიძლება ვნახოთ მილიონობით ბელგიელი, რომელსაც არასოდეს არანაირ სამინისტროს და შეხება არ ქონია, მაგრამ ქონია შეხება თავის მუნიციპალიტეტთან. ამ გზით რომ წავიდეთ, უნდა იყოს რამდენიმე ასპექტი. პირველი, ტერიტორიულად ეს უნდა იყოს კარგად მოწყობილი, იმიტომ რომ იყოს ჩართულობის განცდა. მეორე მხრივ, ფინანსური რესურსები უნდა იყოს შესაბამისი, კომპეტენციები, ქონებრივი თემა. მე მინდა ერთ რამეს გაუსვა ხაზი. დღეს როდესაც იგივე სამინისტრო საუბრობს, რომ რაღაცა დეცენტრალიზაციის მიმართულებით მუშაობა უნდა გავაგრძელოთო, დაიწყო იმ თემით, რომელიც გაფუჭებაა და არაგრძელებს იმ თემებს, რომელიც დაწყებული ქონდა ჩვენ. მაგალითად, ჩვენ გაისათ უბრალოდ გასულ წელს პარლამენტში პირველი მოსმენით პარლამენტმა მიიღო 174 კანონში ცვლილება. ამ კანონში ცვლილება უნდა მოახდინოს აი პირველად ბოლო 15 წლის განმავლობაში ფუნქციების კაფეო გამიჯნა ხელისუფლების სხვადასხვა დონეებს შორის უკვე დარგებში, იმიტომ რომ კოდექსმა მოახდინა ზოგადი ჩარჩო შექმნა, მაგრამ კონკრეტულ დარგობრივ კანონებში იყო ძალიან ბევრი წინააღმდეგობრივი მუხლი. ერთმანეთანაც იყო წინააღმდეგობაში და კოდექსთანაც. გაკეთდა ძალიან დიდი სამუშაო ჩატარდა და სამინისტროები თუ იყო 12 სამინისტრო ჩართული წელიწად ნახევარი, მასალ თავი ვასხით ამ ყველაფერს, წავიღეთ პარლამენტში პირველი მოსმენით განვიხილეთ, მეორე მოსმენის კომიტეტებს კი ჩავატარეთ, დარჩა მარტო მეორე მოსმენის პლენარული სხდომა და მესამე მოსმენა რედაქციული. ეს თემა გაჩერებულია უბრალოდ არც ნებად არც შესაბამისი კომპეტენცია, როგორც ეს ამაზე არ არის. მეორე, ჩვენ ქონდა მომზადებული რეგიონული პოლიტიკისა და განვითარების დაგვის შესახებ კანონი, რომელიც კავშირშია ევროკავშირთან, ჩვენ ურთიერთობასთან. ჩვენ ევროკავშირი ჩვენთვის მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ მისი ბიუჯეტის 13 მოდის რეგიონულ განვითარებაზე და ის დამატებითი რესურსები, რომელიც ჩვენ ადგილებზე ინფრასტრუქტურის გასავითარებლად ჭირდება და ხას უსვამს საგრანტო რესურსები და არა საკრედიტო რესურსები, რომელიც გამოცდილებას გააჩნია იგივე აღმოსავლეთ ევროპას, პოლონეთს, ჩეხეთს და ამავდროულად უნდა მივიღოთ ეფექტური რეგიონული პოლიტიკის თვალსაზრისით. ამ მხრივ ჩვენ ბევრი ნაბიჯები გავაგდით და ყველა მისია 100% შეაფასა ევროკავშირისა ჩვენი საქმიანობა და შემდგომი მოლაპარაკებები რომ დაგვეწყო უკვე შემდგომ ფაზაზე ამისთვის შეიძლება მეტი დაგვენახებინა ევროკავშირისთვის.
რომ ჩვენთვის ნამდვილად პრიორიტეტული ეს თემა და ამიტომ ეს კამპროექტი შეუმუშავა, თავრობის დონეს კი იყო მისული, მე შემდგომ მარჩენები მოხდა და ეს თემაც გაჩერდა. ანალოგიური შეეხება ჩვენ აი ხშირად არიხომ სატელევიზიო გადაცემით წყალმომარაგებასთან დაკავშირებით. საქართველოს სოფლების დაახლოებით 2500 სოფელი, რაც ნახევარზე გაცილებით მეტია სოფლების, არანაირი ლიცენზია თითქოს კომპანიით არ არის დაფარული. იმიტომ რომ ნაციონალების დროს საკანონმდებლო რეგულაცია საერთოდ მოისმო წყლის, შეიქმნა ეს განაცხადებული წყლის კომპანია, რომელიც მხოლოდ ქალაქებში ოპერირებს. ამ სოფლებში მუნიციპალიტეტი რაც შეუძლია კი გააკეთებს ამ წყალს, მაგრამ მე რომ ვიღაცა მიხედოს ამას, შესაძლოა არ არის. ეს და ბევრი პრობლემაა წყალმომარაგებაში. მაგალითად, ქუთაისის მერ სამართლებრივი კავშირი გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიასთან არ არის. მაგალითად, რომელი გამოთხრის მილშადებს და რომელი დადებს პირადი ურთიერთობის ამბავს, რაიმე სახელშეკრულებული ურთიერთობა არ აქვს და ასეთი ბევრი თემებია. ასევე დგება ის თემა, რომ სასმელის ხარისხის და ამ შესაბამისად თქვენ შევმუშავეთ წყალმომარაგებისა და წყალარინების შესახებ კანონპროექტი. ესეც ინტენსიური სამუშაო იყო, მათ შორის სემეკთან ქონდა საუბარი, ქონდა ამ კომპანიებთან ჩართული იყვნენ უცხოელი ექსპერტები და ძალიან საინტერესო კანონპროექტი ესეც სამინისტროშია და ნუ ამაზე სასოკურლია პროცესი გაჩერებული. იგივე სამართლდარღვევათა კოდექსი ცვლილება, მაგალითად, თბილისში თუ შეუძლია რომ გარე ვაჭრობა ის წესების დარღვევითი თბილისმა დააჯარიმოს, სხვა მუნიციპალიტეტს არ შეუძლია თბილისის გარდა. მაგალითად, არ შეუძლია პარკირების წესების დარღვევის გამო დააჯარიმოს შინაური ცხოველების ყოველდღე. ეს მარტო თბილისს აქვს, რაღაცები თბილისს და ბათუმს, სხვებს არ აქვს. ეს არის დამატებითი შემოსავლის წყარო და რეგულირების საშუალებას მუნიციპალიტეტებისთვის. ეს თემაც გაჩერებულია, იმიტომ რომ ეს ინსტრუმენტები მათ არ აქვს. ამიტომ შემდეგ იუსტიციის და ეკონომიკის სამინისტროს ვალდებულება ქონდა რომ მოემზადებინა სასოფლო სამეურნეო მიწის გადაცემის თემა და ამ თემაზე მიდიოდა მუშაობა ფინანსის სამინისტროსთან და შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი თემა არის ჰაერში გამოკიდებული. და ამ თემებზე მუშაობა არის დღეს უგაცილებით უფრო აქტუალური, ვიდრე ამ თემის ანუ გაფრთხილების წამოწევა, რომელიც და ფაქტიურად დღეს ჩვენ რაზე უნდა ვსაუბროთ? დღეს უნდა ვსაუბროთ თემაზე, რომ ქიათურა მაგალითად, რომელიც შემოდგომაზე საკრებულო და მუნიციპალიტეტის გამგეობა მიიღო გააცხადება და ოფიციალური კანონით განსაზღვრული შუამდგომლობით მოგმართა მთავრობას, რომ გვინდა თვითმართველი ერთეულის სტატუსი. ანალოგიური განწყობა არის ქობულეთში, ასევე სტები დღეს ზესტა პონტარ მიმართებაში და ასე შემდეგ. იმის მაგივრად რომ ჩვენ მოვახდინოთ უფრო მეტი ქალაქისთვის ამ სტატუსის მინიჭება და ის დარჩენილი სასოფლო მუნიციპალიტეტებში შეუძლოთ ახალი მიზიდულობის ცენტრების წარმოჩენა, რომლის შესაბამისად არის ძალიან დიდი სამუშაო ჩატარებული და კონკრეტული მოდელები არსებობს ამასთან დაკავშირებით. მე მინდა გითხრათ, რომ ის მიდგომა, რაც ტერიტორიულ რეფორმასთან მიმართებაში ჩვენ კონდა, მაგალითად დაიწყო გაზიარება სომხეთმა. სომხეთს თავიდან უნდა მასაც რომ რაიონში ასულიყო მუნიციპალიტეტი, საქართველოს გამოცდილება ნეგატიური ნახა და ეხლა პილოტირება გააკეთა ორ რეგიონში, სწორედ ის მოდელი, როდესაც არც ძალიან წვრილი მუნიციპალიტეტები, არც რაიონი, სადაც ჩუალედური. სომხეთმა დაიწყო ამის პილოტირება. უკრაინასთან ჩვენ თანამშრომლობდით და უკრაინამაც დაიწყო გამსხვილება სწორედ იმ მოდელით, ანუ ქვემო წვრილი მუნიციპალიტეტების გამსხვილება, მაგრამ არა რაიონამდე, არამედ ქალაქები ცალკე და შედარებით რომ სხვილი თემები და სხვა ქვეყნები ამ ჩვენ გამოცდილებას და ჩვენ კლუბებს ითვალისწინებენ ყოველდღიურ კომუნიკაციაში ვიყავით მასთან და ჩვენთან იმის მაგალითად რომ წინ წავიდეთ, ამის მაგალითად დგავთ ნაბიჯებს უკან, რაც აბსოლუტურად არასწორია. და მინდა თქვა ერთი რამ, რომ ხოლეს გასაკვირი ის არის, რომ არც პოლიტიკურად არ არის, და მაინც მომგებიანი ეს წინა საარჩევნოთ. ამიტომ მე მოუწოდებდი, რომ ეს თემა მოიხსნა დღეს ეს რიგიდან, მით უმეტეს რაიმე ხელშესახები არგუმენტი ამასთან დაკავშირებით არ არსებობს. არა, ეხა რამდენი ხანია ხო ეს დავა მიდის და მე არ მომის, მართლა არ მომისმენია. და მინდა ერთი რაღაცა თქვა, კოდექსს არ გაწერილი პროცედურები. ესე არ არის, რომ უცებ ადგენ და კანონი შეცვალო. იქ არის ვადები, უნდა მომზადე შესაბამის დოკუმენტის გადაეგზავნოს საკრებულოს, გამო ქვეყნდეს ოფიციალურად პრესაში, უნდა მოვიდეს წინადადებები და მოსაზრებები, მოსახლეობის რვადები არის გამოყოფილი ამისთვის, შემდგომ ეს უნდა განიხილოს სამთავრობო კომისიამ, შემდგომ ეს უნდა წავიდეს მთავრობაში, შემდგომ ეს უნდა წავიდეს პარლამენტში და ასე შემდეგ. ანუ ეს პროცედურები ნუ მინიმუმ ერთვიანია, თუმცა თუ ძალიან ნიშნავ ერთვიანია და თუ არა ესე შეიძლება ორ თვემდეც კი გაგრძელდეს და შესაბამისად ნუ არჩევნები ძალიან ახლოს არის და შესაბამისად არ ამგონია რომ ეხლა იყოს იმის დრო რომ ამ თემაზე მსჯელობა გაგრძელდეს. არის არჩევნების მერეც არ მოხდეს. ეს რა არის? არჩევნების მერე როდესაც ასეთი თქვა რთული
არ იქნება ის რომ თქვენ დაუშვდეთ და ვიმსჯელოთ უფრო დალაგებულად თან ჩვენ კოდექსში ასე რამე გვიწერა ნებისმიერი ცვლილება ამოქმედდეს უნდა შემდგომი არჩევნების მერე შემდეგი არჩევნები რომ ეს 21 წელს შესაბამისად დრო იმდენი არის რომ მაშინ უკვე სამჯერობა შეიძლება რაღაცას შეძლოთ ორი წელს და მეორე სასაუბრო შეიძლება დავარია მანამდე არ მოხდა ძალიან დიდი მადლობა მე ვთვლი რომ ეს თემა იქნება კიდევ დიდხანს აქტუალური ჩემი აზრით ამის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია ამ ეტაპზე და იმედი მაქვს რომ ეს ინიციატივა დარჩება ინიციატივის დონეზე. თენგიზ შერგელაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, ინფრასტრუქტურის მინისტრის ყოფილი მოადგილე. დიდი მადლობა ესეთი კარგი განმარტებისთვის, ასე ვთქვათ, ამ თემის. ჩვენ დაუბრუნდებით ამ საკითხს კიდევ ბევრჯერ და მე გემშვიდობებით მომავალ ორშაბათამდე. ნახვამდის. Ორშაბათი თეონა გეგელიასთან ერთად რადიო იმედის პირდაპირ ეთერში.